პოლონური ორგანიზაცია კულტურის ფერებისა და ზუგდიდის თემის განვითარების ცენტრის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ხანდაზმულ ადამიანებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანია ხანდაზმულთა რესოციალიზაცია და მათი ჩართულობის გაზრდა ქალაქის საზოგადოებრივ, პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში. შეხვედრაზე ისაუბრეს იმ ძირითად პრობლემებზე, რომელიც ამ კატეგორიას აწუხებს, როგორიცაა გარიყულობა, გულგრილობა. ცენტრაკადემუსის მიერ განხორციელებული პროექტი კი მათ მისცემს საშუალებას აქტიურად ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მოახდინონ საკუთარი უნარ-ჩვევებისა და დაგროვილი ინფორმაციების რეალიზაცია და ადგილობრივ დონეზე ჩაერთონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. გავს შეხვედრებს ვესწრებოდით ხანდაზმულ ადამიანებთან პოლონეთში, როგორ მუშაობენ პოლონური ორგანიზაციები ამ ასაკის ადამიანებთან, რამაც ჩვენი აღფრთოვანება გამოიწვია, რადგან ამ ასაკის ადამიანებს ესაჭიროებათ საზოგადოებისგან მხოლოდ ყურადღება. ისინი არ თხოულობენ რაღაც სხვა რესურს. მათ სჭირდებათ ყურადღება, მათ სჭირდებათ მოტივაცია იმისთვის, რომ თავიანთი ისტორიული მეხსიერება, გამოცდილება, ცოდნა მოახმარონ საზოგადოებას, რომელშიც ისინი არიან. აქედან გამომდინარე ვთვლით, რომ ზუსტად ეს არის აი რესოციალიზაციის პროცესი, როცა მათ აი ამ მდიდარ გამოცდილებას, ცოდნას, ისტორიულ მეხსიერებას გამოიყენებ ისევ აი ამ საზოგადოებისთვის საკეთილდღეოდ. ძალიან მაგარია, და თუ განვითარდა ეს პროექტი და თუ მოხდება ამის გაძლიერება, უაგრესად ბედნიერად ფიქრობ მე თვითონ ჩემ თავს და ალბათ სხვები კიდე მეტად. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ხანდაზმულებს ჩაუტარდათ საყოველთაო სადაზღვეო და იურიდიული კონსულტაციები. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია ხანდაზმულთა ჩართულობა სხვადასხვა ღონისძიებებში. ცენტრი აკადემუსი პოლონეთში მსგავსი სახის შეხვედრებში მონაწილეობდა. ეს პროექტიც პოლონური პროექტის ანალოგია, რომელსაც აკადემუსი ზუგდიდში განახორციელებს.